მოგესალმებით, საქმის კურსი პირდაპირ ეთერში იწყებს მუშაობას. საქმიან ამბებს BMG-ს გუნდთან ერთად ნინო ტაბატაძე წარმოგიდგენთ. ღრმად შეშფოთებულები ვართ ოპოზიციონერების დაკავებით და სამოქალაქო საზოგადოების შევიწროებით. შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი საქართველოში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით შეფასებას აკეთებს. ჩვენ სერიოზულად გვაშფოთებს, რომ საქართველო ახლახანს მიღებულ კანონმდებლობას, მათ შორის გრანტების შესახებ კანონში შესწორებებს შერჩევითად იყენებს საქართველოს მთავრობის ფაქტობრივი ან სავარაუდო კრიტიკოსების წინააღმდეგ. რითაც ზედმეტად ზღუდავს გამოხატვის თავისუფლებას და სამოქალაქო საზოგადოების ფუნქციონირებას. როგორც ვიცე-პრეზიდენტმა ვენსმა მიუნხენში განაცხადა, დემოკრატიულ მანდატს ვერ მოიპოვებ ოპონენტების ცენზურით ან მათი ციხეში ჩასმით და ვერც მოიგებს ჩვენ ძირითად ელექტორატის უგულებელყოფით ისეთ საკითხებში, როგორიც არის თუ ვინ უნდა იყოს ჩვენი საერთო საზოგადოების ნაწილი, ციტირებს ტელეკომპანია ფორმულა შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტს. დასავლეთთან უკიდურესად დაძაბული ურთიერთობის ქვეყანაში არსებული მძიმე პოლიტიკური ვითარების, მათ შორის პოლიტიკოსების დაკავების ფონზე ქართული ოცნება მასშტაბურ საკრედო ცვლილებებს ახორციელებს. სიცვლებიან სახეების სხვადასხვა უწყებაში მნიშვნელოვანი განახლებებია მინისტრთა კაბინეტში, მათ შორის ბოლო 7 თვეში თითქმის სრულად შეიცვალა მთავრობის ეკონომიკური გუნდი, გამონაკლისი აქ ფინანსთა მინისტრია. გუშინ პოსტი დატოვა 2012 წლიდან მთავრობის ოცნებაში აქტიურმა წევრმა და მთავრობის პირველმა ვიცე-პრემიერმა ეკონომიკის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა, რომელიც ოფიციალური ვერსიით უკანა ფლანგზე გადადის და ეკონომიკური საბჭოს მდივანი და ამავე დროს პრემიერის მრჩეველი იქნება. ეკონომიკის სამინისტროს ყოველდღიურ რუტინასთან გამკლავება კი მარიამ ქრივიშვილის პრეროგატივა გახდა, რომელმაც მინისტრის სავარძელი დაიკავა. რაც ცვლის ბიზნესისთვის და ეკონომიკისთვის სამთავრობო უწყებებში სახეების ცვლილება, რეალურად რა ჭირდება დღეს კერძო სექტორს და რა საჩვენებს ბიზნესის განწყობების ინდექსები. აქტუალურ კითხვებზე პასუხების მოძებნას დღეს სტუმართან ერთად შევეცდებით. არსის გენერალური დირექტორი ბესა ორთოიძე იქნება ჩვენი სტუმარი 15 საათსა და 30 წუთზე. ისრაელ-ირანს შორის კონფლიქტის დასრულების მიუხედავად საქართველოდან ახლო აღმოსავლეთის ქვეყნების მიმართულებით ჯერ ავიამიმოსვლა არ განახლებულა. დღეს ახლო აღმოსავლეთში არსებული ვითარების ფონზე ბათუმისა და თბილისის აეროპორტებიდან ჯამში 18 ავიარეისი გაუქმდა. TAV Georgias ინფორმაციით დღეს ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში 6 ავიარეისი არ შესრულდება, 5 თელ-ავივის, 1 თეირანის მიმართულებით. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში კი 12 რეისია გაუქმებული, კონკრეტულად დღეს არ სრულდება თელ-ავივის, აბუ-დაბის, დამამის, შარჟას, თეირანისა და დუბაის ავიარეისები. ისრაელიდან და ირანიდან ავიარეისები ორივე აეროპორტში 31 ივნისის ჩათვლით არის გაუქმებული. თელ-ავივიდან თბილისის საერთაშორისო აეროპორტში მხოლოდ საევაკუაციო რეისები სრულდება, სხვა ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებიდან კი ფრენები ნაწილობრივ სრულდება. მაგალითად, შარჟადან და აბუ-დაბიდან ფრენები თვის ბოლომდე გაუქმებულია, თუმცა ავიარეისები სრულდება დუბაიდან. ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებიდან ბათუმის აეროპორტში ფრენები ეტაპობრივად აღდგა. ქუვეითიდან არაბთა გაერთიანებული საამიროებთან შეფერხებები იმ შემთხვევაშია თუ კონკრეტული ქვეყნები ხურავენ ცას აკეთებენ ასეთ განმარტებას TAV Georgiaში. რაც შეეხება ქუთაისის აეროპორტს, ამ აეროპორტიდან მხოლოდ აბუ-დაბის მიმართულებით სრულდება ავიარეისები, აღნიშნული მიმართულებით ფრენები 25 ივნისის ჩათვლით არის გაუქმებული. ისრაელში საქართველოს საელჩო კი აცხადებს, რომ ბენ-გურიონისა და ჰაიფას აეროპორტების სრული დატვირთვით ფუნქციონირებას უბრუნდებიან, მოხსნილია ყველა ტიპის შეზღუდვა, მათ შორის ფრენებისა და მგზავრების რაოდენობაზე დაწესებული ლიმიტები. ფრენების აღდგენაზე ნებართვა ისრაელის შიდა ფრონტის სარდლობამ უკვე გასცა. მოსახლეობის საყოველთაო აღწერის პირველადი შედეგები ცნობილია. საქსტატის მონაცემებით, წინასწარი მონაცემებით 2024 წლის 14 ნოემბრის მდგომარეობით საქართველოში 3.914.000 კაცი ცხოვრობდა, საიდანაც 53% ქალი და 47% კაცი იყო. საერთაშორისო მეთოდოლოგიის მიხედვით აღწერას დაექვემდებარა ქვეყანაში მუდმივად მცხოვრები საქართველოს ყველა მოქალაქე, ასევე ქვეყნის ტერიტორიაზე მყოფი უცხო ქვეყნის მოქალაქეები და მოქალაქეების არ მქონე პირები. მოსახლეობის გამოთვლის მომენტად განისაზღვრა 13-14 ნოემბრის შუაღამის 12 საათი, რომლის მიხედვითაც განხორციელდა ფაქტების რეგისტრაცია. მოსახლეობის აღწერის შედეგების მიხედვით 14 ნოემბრის მდგომარეობით თბილისში ცხოვრობდა მოსახლეობის 34%, ანუ 1.285.300 კაცი. მოსახლეობის რიცხოვნობის მიხედვით მეორე და მესამე ადგილს იკავებენ იმერეთისა და ქვემო ქართლის რეგიონები, რომლებზეც მოდის შესაბამისად მოსახლეობის 12.9 და 11.2%. საქსტატის მონაცემებით
აღწერის საბოლოო შედეგები გამოქვეყნდება 2026 წლის ივნისში, მათ შორის ინფორმაცია ოჯახების საბინაო პირობებზე, საცხოვრისის ტიპზე, ფართობებზე, ასევე მოსახლეობის დემოგრაფიული, სოციალური მახასიათებლები, ჯანმრთელობის მდგომარეობა და სხვა მონაცემები. აღწერას ექვემდებარებოდა, როგორც მოგიხსენებათ, საქართველოს ყველა მოქალაქე, მათ შორის ქვეყანაში დროებით არ მყოფი საქართველოს მოქალაქეები, ანუ დროებით არ მყოფის კრიტერიუმი ხანგრძლივობით განისაზღვრება, ანუ პირი თუ 12 თვეზე ნაკლები პერიოდის განმავლობაში არ იმყოფება ქვეყნის ტერიტორიაზე, ის მიჩნეულია საერთაშორისო მეთოდოლოგიის მიხედვით დროებით არ მყოფად. ასევე აღწერამ მოიცვა საქართველოს ტერიტორიაზე მყოფი უცხო ქვეყნის მოქალაქეები, მიუხედავად ქვეყანაში მათი ყოფნის ხანგრძლივობისა და ქვეყანაში ყოფი მოქალაქეობის არ მქონე პირები. მოსახლეობის რიცხოვნობა აღწერის შედეგების მიხედვით გახლავთ 3.914.000 კაცი. მათ შორის 53% არის ქალი, ხოლო 47% არის კაცი. წინა აღწერასთან შედარებით სახეზე გვაქვს 5.4%-იანი ზრდა. როგორც მოგეხსენებათ, 2014 წლის აღწერის შედეგების მიხედვით ქვეყანაში მუდმივად ცხოვრობდა 3.713.000 კაცი. ანუ ზრდა არის დაახლოებით პლუს 200.000. ქართული ოცნება საინვესტიციო ფონდებში სახელმწიფო წილის გაზრდას და შესაბამისად მოსაზიდი კაპიტალის 25-დან 40%-ის შევსებას გეგმავს. შესაბამისი საკანონმდებლო ცვლილება პარლამენტმა დაჩქარებული წესით დაიწყო განხილვა. ცვლილებების ავტორები თვლიან, რომ საინვესტიციო ფონდებში სახელმწიფოს 25%-იანი თანამონაწილეობა არასაკმარისია, ფონდებს კერძო სექტორიდან თანხების მობილიზება ურთულდება, შედეგად კი ნაკლებად ეფექტიანები არიან. იმ შემთხვევაში კი თუ კი სახელმწიფო ფინანსებით ფონდების 40%-ის შევსება, ეს დანარჩენი 60%-ის მობილიზებას გაამარტივებს. აღსანიშნავია, რომ 2024 წლის მდგომარეობით საინვესტიციო ფონდების ბაზარზე ოპერირებდა 8 რეგისტრირებული ლიცენზირებული აქტივების მმართველი კომპანია. საინვესტიციო ფონდების ჯამური აქტივების ზომა კი 200 მილიონი ლარი იყო, რომელიც 19 საინვესტიციო ფონდში იყო აკუმულირებული. კანონპროექტის განმარტებით ბარათში ისიც არის აღნიშნული, რომ პროგრესის მიუხედავად შესამჩნევია, რომ საინვესტიციო ფონდების თანხების მობილიზებას კერძო სექტორიდან ვერ ახდენენ. კანონპროექტის მიღების შედეგად მოსალოდნელია მეტი საინვესტიციო ფონდის დაფუძნება და სახელმწიფოს მხარდაჭერის შედეგად, რაც გამოიხატება შეზღუდული პარტნიორის სახით, ასეთ საინვესტიციო ფონდში მონაწილეობით მომდევნო 60 წელიწადში დამატებით 2-3 კერძო კაპიტალის საინვესტიციო ფონდის ჩამოყალიბებით, რომელიც დამატებით 200 მილიონი ლარის მობილიზებას მოახდენს. ვინაიდან სახელმწიფოს როლი საინვესტიციო ფონდების ბაზრის განვითარების მიმართულებით კიდევ უფრო მნიშვნელოვანი გახდება, კანონპროექტი ერთ მხრივ გავლენას მოახდენს ქართული კომპანიების ადრეული ეტაპის დაფინანსებაზე და ასევე მნიშვნელოვანი სამეწარმეო ცოდნის გაზიარებაზე. მეორე მხრივ საინვესტიციო ფონდების მმართველებზე და საინვესტიციო ფონდებში სხვა შეზღუდულ პარტნიორებზე დაფინანსების დროულად მიღების კუთხით. თუ მონაწილეობას ასეთ ფონდებში განახორციელებს სახელმწიფო. ფინანსური შედეგების თვალსაზრისით კანონპროექტის მიღებით საქართველოში დაფუძნებულ საქმიანობის საწყის ეტაპზე მყოფ მცირე და საშუალო ბიზნესებს გაეზრდებათ წვდომა არასაბანკო დაფინანსებაზე. საინვესტიციო ფონდის მმართველებს კი ფონდის საქმიანობიდან მიღებულ სარგებელზე. რატომ ვერ ახერხებს კერძო სექტორი საინვესტიციო ფონდებში თანხების მოძიებას და რას შეცვლის საინვესტიციო ფონდებში სახელმწიფოს წილის გაზრდა? ნუცა შუბაშვილი მუშაობს ამ თემაზე და მეტ დეტალს შემდეგ გამოშვებებში გაგვაცნობს. სადგურის მოედნის მიმდებარედ არსებულ ბაზრობაზე გაჩენილი ხანძრის შედეგად დაზარალებულ მოქალაქეებს თბილისის მერია ერთჯერადად ფინანსურ დახმარებას გაუწევს, რომლის ჯამური ოდენობა 1.687.000 ლარი იქნება. როგორც დედაქალაქის მერმა კახა კალაძემ დღეს თბილისის მთავრობის ხდომაზე განაცხადა, ფინანსური დახმარების გაწევა მთავრობის განკარგულების შესაბამისად მოხდება. კალაძის თქმით, მერიის მხრიდან ყისიერად მოხდა ტერიტორიის მოწესრიგება, ხანძრის შემდეგ დასუფთავდა და ამჯერად მიმდინარეობს სადემონტაჟო სამუშაოები, რათა მოვაჭრეებმა რაც შეიძლება მალე შეძლონ თავიანთი საქმიანობის გაგრძელება. ამ და სხვა სიახლეებით ეთერში 1 საათში ბრუნდებით, დაგვალადეთ.